გამარჯობა მეგობრებო, კიევში ვიმყოფები, მოკლედ ჩამოსული ვარ ბარომეტრზე, ღონისძიება, რომელიც ტარდება კიევში 3 დღის განმავლობაში ჩატარდება ეს ღონისძიება და დავესწრები ამ ღონისძიებას. ძირითადად ბარის კულტურას ეძღვნება, როგორ უნდა მოეწყოს ბარი, კოქტეილები და ასე შემდეგ. გარდა ამისა წარმოდგენილი არის უამრავი ბრენდი, სხვადასხვა ბრენდები სასმელებისა და წარმოდგენილი არის სხვადასხვა ბარები უკრაინიდან, მათ შორის არა მხოლოდ უკრაინიდან, რამდენადაც ვიცი, ყოველ შემთხვევაში ესე მოუკარი თვალი. რაც შეეხება მხარდაჭერას, მოკლედ GDIACO-ს და დიაჯეოს ქართული წარმომადგენლობის მხარდაჭერი თქვა. ამ ღონისძიებაზე დავესწრები ბარომეტრს 3 დღის განმავლობაში, ჩავწერ ვიდეოებს და მოკლედ ეს ვიდეო სწორედ ამ ყველაფერს ეხება. ეხა კი გადავედით ბარომეტრს. ცილინი, კოქტეილი პერნიცილინი, რომელიც ძალიან გემრიელი და განსხვავებული იყო, ვერც კი წარმოადგენდა თუ მეიქერს მარკეტში შესაძლებელი იყო მისი დამზადება. აქ კი მეორე ხმაურიანი ადგილი მთელს ღონისძიებაზე, ეს არის ჯეკ დენიელსის კუთხე, სადაც აიხედავთ ჯეკ დენიელსის პატარა ქანდაკებას და რომელთან ერთადაც რა თქმა უნდა ფოტოც გადავიღე. აქეთ კი ჰენესის სახლი და აქეთ გლენმორანჯი X-ის ძალიან საინტერესო კაბინა, სადაც რაღაც განსხვავებულად თვითმფრინავის კაბინაში გთავაზობდნენ გლენმორანჯი X-ის ბაზაზე დამზადებულ კოქტეილებს. აქეთ ფინლანდიის სახლი არის ხედავ და აქ კი ბენრიახი, ჩემი საყვარელი მასტერ დისტილერის რეიჩელ ბარის ვისკების დასაგემოვნებელი კუთხე. ავდივართ მოკლედ მეორე სატულზე, ზემოთ არის უკვე სესიები ცოტახები, სადაც სხვადასხვა ლექციები და სემინარები ტარდება. დიაჯოს ბარ აკადემია ცალკე არის, სადაც სხვადასხვა პრაქტიკული აქვე ჩატარდა რა თქმა უნდა ჯონი უოკერის სენსორიუმი, რომელსაც ვერ გამოვტოვდი ვერანაირად, იმიტომ რომ იცით ჩემი სიყვარული ჯონი უოკერის სადმეი. მოკლედ ძალიან საინტერესო ლექცია იყო, მთელი ისტორია მოგვიყვნენ ჯონი უოკერის შესახებ, ეტიკეტების შესახებ და ასე შემდეგ. და გარდა ამისა ძალიან საინტერესო გარემოში დავაგემოვნეთ სხვადასხვა ტიპის ჯონი უოკერები და ზოგჯერ ერთი და იგივე ჯონი უოკერიც კი იყო, ისე რომ ჩვენ არ ვიცოდით და სხვადასხვა გარემო როგორ ახდენს გემოს აღქმაზე, ეს ყველაფერი კარგად და ნათლად დაგვანახა. ამ სენსორიუმმა ძალიან კარგად იყო ყველაფერი ორგანიზებული და ძალიან დიდი შაბეშტილებები თვალ ამ ღონისძიებიდან. ეხა კი ზოგადად რო შევაფასო და შევაჯამო თუ რა მომცა ამ ვიზიტმა, კიევში სამდღიანმა ვიზიტმა, პირველში ვიტყვი რომ მომცა ძალიან დიდი პრაქტიკული ცოდნა და გამოცდილება. ეხა უკვე ასე თუ ისე ვიცი რა საბაზისო ელემენტებით შემიძლია შევქნა კოქტეილები და შეიძლება ზოგიერთ კოქტეილი ამოვატრიალო კიდეც. და ამის ცოდნა მომცა ძალიან დიდი, ასევე მომცა ცოდნა იმის შესახებ თუ რა კერძი შეიძლება შევხამოთ კოქტეილზე. ამაზე საერთოდ არასოდეს მიფიქრია, რომ კოქტეილთან კერძი შეხამება იყო შესაძლებელი და ეს სწორედ აქ ვნახე კიევში. მოკლედ დიაჯეოს ბარ აკადემიის სესიებზე ვისწავლე ეს ყველაფერი. გარდა ამისა ძალიან დიდი ცოდნა მივიღე ჭავის ვისკის შესახებ, რომლის შესახებაც რა თქმა უნდა ინტერნეტში შეგვიძლია ყველას მოვიძიოთ ინფორმაცია, მაგრამ აი ესეთი უზარმაზარი რამ თუ იყო ჭავის ვისკი და განსაკუთრებით ამერიკული ჭავის ვისკის ისტორია ვერც კი წარმომედგინა და ეხლა კიდევ უფრო დაინტერესებული ვარ, რომ გავეცნო ამ ისტორიას და ამასთან ერთად შევიძინე ძალიან ბევრი ადამიანი, კონტაქტები, რა თქმა უნდა, თავარი არის და ისეთი მნიშვნელოვანი ადამიანები, რომელთა
შემდგომში მოწვევა შეგვიძლია უკვე დისტილერის ფაგლებში და შეგვიძლია სესიებიც გავაკეთოთ თუნდაც იგი ჭვავის ვისკიზე ან თუნდაც ბულეტის შესახებ, სადაც გავსინჯე როგორც გითხარით უკვე ორი ბულეტი, რომელიც საქართველოში არ იყიდება, 10 წლიანი შეიძლება ოდესმე შემოვიდეს, მაგრამ კაცის სიძლიერის მეეჭვება ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მაინც და სწორედ აი ამ მიმართულებით შეიძლება რაღაც თანამშრომლობა შედგეს დისტილერიასა და ბულეტ შორის. განსაკუთრებულად ასე ვთქვათ, საინტერესო და ინფორმატიული იყო ასევე ჩემთვის Jack Daniels-ის სესია, სადაც ძალიან ბევრი რამ გავიგე კონკრეტულად Jack Daniels-ის დისტილერიის შესახებ, მისი პიროვნების შესახებ, ბევრი ისეთი უცნობი ფაქტი შესახებ და ძალიან განათლებული იყო ამ მიმართულებით ის პირი, რომელიც ამ ისტორიას ასე გვიყვებოდა და ამ სესიას უძღვებოდა. რა თქმა უნდა, გავცინჯეთ ასევე Jack Daniels-ები, მაგრამ ჩემთვის ეს ისტორიის ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასევე წარუშლელი კვალიდატოვა ჯონი ვოკერის სენსორიუმმა, იმიტომ რომ მართლაც განსაკუთრებული რამ მოხდა, ერთი და იგივე ვისკი სხვადასხვა გარემოში, სხვადასხვა ვითარებაში გავსინჯეთ და აბსოლუტურ უმრავლესობას გვეგონა რომ სხვადასხვა ვისკის ვსინჯავდით, იმის გამო რომ გარემო ფაქტორი ყოველთვის ახდენს გავლენაზე, სხვა გემოების და რეცეპტორებზე გავლენას ახდენს და ჩვენს აღქმაზეც ახდენს გავლენას და ეს ნამდვილად თვალსაჩინო იყო ამ ექსპერიმენტის დროს და ასევე გამოყოფდი გლემორანჯი X-ის სტუდიას, ესე ვთქვა კაბინას, თვითმფრინავის კაბინას, სადაც ძალიან საინტერესოდ მოგვაწოდეს გლემორანჯი X-ი და გლემორანჯი X-ზე დამზადებული კოქტეილები და აქედან ინსპირაციას კი გამიშვა, თუმცა ამას უკვე იმ ვიდეოში ნახავთ, როცა გლემორანჯი X-ზე ვისაუბრებ და მის ბაზაზე მოვამზადებ კოქტეილებს. მე კიდევ ერთხელ მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჯიდი ალკოს და დიაჯეოს, მოკლედ ჩემს მეგობრებს დიაჯეოში, სალომეს განსაკუთრებით და მაიას, რომ მომეცა ეს შანსი, რომ გამგზავრებულიყავი ბარომეტრზე და დავსწრებოდი აი ამ სესიებს და გამეცნო უამრავი ხალხი და მე თვითონ ესე ვთქვათ შემეგზრო იმის რისიც ყოველთვის ვჯერა, რომ ყველა გემოზე და აღქმაზე ყოველთვის მოქმედებს გარემო პირობები და ჯონი ვოკერის სენსორიუმმა ეს თვალნაკლებ დავანახა. მოკლედ ძალიან საინტერესო იყო და იმედი მაქვს, რომ ისონა რაც აქ მივიღე უკვე პრაქტიკაში გამოვიყენებ უკვე ჩვენთვის აქ დისტილერიაში დისტილერიის მეგობრებისთვის. სულ ეს არის, ვეცადე რომ ეს ვიდეო ძალიან მოკლე ყოფილიყო, ძალიან ბევრი რამ გადავიღე სხვადასხვა კადრები კოკტეილების მომზადების და ასე შემდეგ, ბევრი რამ ამოვჭერე ვიდეოდან და ვეცადე რომ მოკლე და ლაკონური ყოფილიყო. თუ მოგეწონათ ვიდეო დაუწერეთ ლაიქი და შემდეგში სად გამიშვებდით ეგეც დაწერეთ კომენტარებში თქვენი სურვილი რა იქნება, რომ შემდეგში საიდან შეიძლება გადავიღო ეს ვიდეო და კიდევ რის ნახვას ისურვებდით ასე ვთქვათ მსგავსი ტიპის ვიდეოებიდან.